ახლა მოვედი მარიამს 8 მარტის საჩუქარი ვუკიდე. იმიტომ ვნახოთ რა რეაქცია ექნება, როცა მიუტან სახლში ვადგები ეხლა. ვაიმე კაცი ჭამია აქა. What? What? მარიამ გაიყვანე, ეს კაცი ჭამია, გეხვეწები. მე მოდი ჩემთან რა არის? 8 მარტის საჩუქარი მოდი. გაიყვანე. მოიტანე? ვაიმე მადლობა. რა საყვარელი ხარ ბიჭო? ხო. ჩემზე შენ ლამის მაგაზე რა კომენტარს. კარგი, კარგი, ხო. მომიტანე. ნახე. მარწყვები, შენ რო გიყვანს. ჩემო პატარა. აბა მოდი გავსინჯო. ნახეთ რა საყვარლებები მოუტანე მარიამს. აბა გავსინჯო. ანუ ჯერ მე უნდა გამასინჯო ბიჭო. რა საყვარელი ხარ? როგორია? აუ რა გემრიელია. კომენტარი რო გააკეთო. აუ ძალიან გემრიელია, მადლობა. შენ მირეკი ახლა მე აღარ. შენ აღარ ჭამო, წადი, მე ეს სულ მე უნდა ვჭამო, წადი. როგორი საჩუქარია? ძალიან კაი, მაგრამ ჯიტაზე ვარ. დიეტაზე ვარ ხო? დიეტაზეა მარი. არა, მე სულ ყელყილა ვიკალი, შენი გადავიდა იცი და კარგი, კარგი, შემდეგიც გაშინჯე მოდი, მოდი, აბა მიდი. აბა ეს დიეტაზე ვარ ჯაბა. არა, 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 კარგი, ერთი ჩემი ხათრით, ხო. აი ძალიან გქო, თორე ისე ვაფშე არ გავსინჯავ. ანუ რა უნამუსო ხარ? კაი, მე შევჭამ. მეგობრებო, მე დიეტაზე ვარ, მაგრამ ერთ შევჭამ რა. აა მარწყვი მიყვარს. გაეთორიე. რა გინდა ჩემ ძაღლისმა? წეღან გამომეკიდა გოგო. ძალიან გემრიელია. ყური აგიწიო? ე. აი, რო არ ურტყავ და რო არ ვაგდებ ფანჯრით და მადლობა მითხარ. ბოდიში. მოდი გაპეცა ჩემო პატარა. ბოთოლით შეჭამე. მაგემრიელია. აი მაინტერესებს რა გემო აქვს. მისინჯია ჯერ. ნუ მე ვჭამე ხო. არა, არ დიეტას ხო იცავ და რა, მთავარი ეგ არის. ერთი კვირა დიეტა. რა გინდა რა?